მოგესალმებით შემო მეგობრებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელმხილველი თეოს ტარო. ასე თემაზე. წავიდა თქვენგან და აღარ გწერთ, არც გირეკავთ, თითქოს არც არაფერი არ ყოფილა თქვენ შორის. ოდესღაც თითქოს გეფიცებოდათ სიყვარულს, მაგრამ ეხლა წავიდა, უკან მოუხედავად. ნახოთ. Როგორ არის, როგორ ხედავს ტარო მას ეხლა, რამდენად წარმატებული, რამდენად ბედნიერია ის თავის აი სივრცეში, სადაც იმყოფება და როგორ გადაიხდება სამაგიერო სამყაროდან, ბუმერანგის პრინციპით, ხო? თუმცა ჩვენ არავის არ უნდა ვუსურვოთ ცუდი, რამდენადაც სამყარო მიცის ყველაზე კარგად, როგორ უნდა ჩვენზე უკეთესად იცის სამყარო, როგორ უნდა გადაიხადოს სამაგიერო ამა თუ იმ პიროვნებას. ვნახოთ აბა. Პიროვნებას, რომელიც ადრე გეფიცებოდათ სიყვარულს, ბედნიერად გრძნობდა თავს თქვენთან, სარგებლობდა ჩვენი ვრად კარგად, ამ ურთიერთობით და ბოლოს მოხდა ისე, რომ გაუნელდა მას გრძნობები, მოიბეზრა ეს ურთიერთობა და წაბრძანდა თქვენგან. Შეიძლება სხვასთანაც კი წავიდა. Ვნახოთ აბა როგორ ხედავს იმ სხვასთან, თუ არის ის სხვა ვინმე მის ცხოვრებაში და საერთოდ როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას. Darchit videos bolomde, sheileba tkveni qot is adamiani, visedats rezonirdeba es informatsia. Davitsqot. Je pirvel rikshi shevegitkhot, rogor khedavt tkven ors. Tkven orives, rogor khedavt ekhla am urtiertobas, rogor khedavs, aba vnakhot. Სამართლიანობის კარტი ამოვიდა, თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაცა სამართლიანად, აი ძალიან დროულად მოხდა, იცით, ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. ის იყურება სხვა მიმართულებით, თუმცა ჩუმად აინტერესებს თქვენ რას აკეთებთ, როგორ ცხოვრობთ, რას ფიქრობთ. ფიქრობთ თუ არა სხვაზე, აი როგორც თქვენ გაინტერესებთ მის ცხოვრებაში ვინ არის, ისე აინტერესებს მასაც თქვენ ცხოვრებაში ახლა ვინ არის და საერთოდ რას ფიქრობთ. აბა ვნახოთ. Შევეკითხოთ ერთი. Მის გულში რა ხდება თქვენს მიმართ? Მის გულში რა ხდება თქვენს მიმართ? Ამ პიროვნებას ახსენდებით კარგად, სხვათაშორის ძალიან კარგად ახსენდება ის პერიოდი, რა პერიოდიც გაიარა მან თქვენთან. თქვენით ეს ადამიანი იყო ძლიერი, მინდა გითხრათ. Და ეხლა ნახეთ რა ხდება. Აბა ვნახოთ, ეხლა რა განცდებშია და რას განიცდის, საერთოდ უთქვენოთ, აბა ვნახოთ. უთქვენოთ რას განიცდის. Მისთვის ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც წარსული, ნახეთ. Მარტოა. Მარტოა, რაღაცნაირად მარტოა, მის გვერდით არავინ არ არის. ის ფიქრობს წარსულზე. Აბა ნახოთ კიდევ რა ხდება მისკენ. რა ხდება მისკენ. ის არის, მე მგონი, მაგიური ზეგავლენის ქვეშ. Vigats kalis magiuri zegavlenis kvesh. Vigatsa kali aketeps am pirovnebaze ragatsas. Zemokmedes, sheleba telepatiurat, sheleba shegnebulat ragatsa jados aketeps. Es pirovneba chans, rogorts miskenari ragatsa emotsiuri gargveva. Am pirovnebis mkhares chans fizikuri problema. Ba vnakhot mis piratshi ra khteba. Mis piratshi ra khteba. Nakhet reebi amodis. Nakhet. Nakhet reebi amodis sul qvaebshi. Fizikuri problema, agretve gamouvali situatsia. Khedavt. Tkvengan tsasuli adamiani problemebshi gaeghvia. Aba vnakhot erti misis survili ukan dabrunebis. Misis survili ki. Არის უკან დაბრუნების სურვილი არის. Აბა ვნახოთ კიდევ და იმედი რომ რაღაცა შეიცვლება. იმედი რომ რაღაცა შეიცვლება. Აქ ჩანს ეს არის რაინდის კვერთხების რაინდი. Კი ბატონო, სურვილი აქვს ამ პიროვნებას ურთიერთობაში დაბრუნების. Მაგრამ თან ფიქრობს რომ იქნებ დასრულდა კიდეც. Დასრულებასაც მოიაზრებს რომ ეს ურთიერთობა დასრულდა საბოლოოდ და
თან დაბრუნებას ფიქრობს მომენტებში, იმიტომ რომ უჭირს მარტო. მარტო უჭირს ყოფნა და თან მისი ემოციები ჩანს, იმიტომ რომ ზოგადად ემოციური ადამიანია, ემოციები და ფიქრიანი. Ფიქრიანი ადამიანი. Აბა ნახოთ ერთი თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში. Რა სიზარდა ეს ადამიანი? Აი დაუშვა თქვენ გადადგით ნაბიჯი, ხო? Და უთხარით რომ მოდი, სარიელ ფურცლიდან დავიწყოთ ურთიერთობა. Და შევრიგდეთ, ვიყოთ ერთად. Აბა ნახოთ ამ შემთხვევაში რა რეაქცია იქნება ამ ადამიანს, ნახოთ. Ნახეთ. Ზოგადად ეს არკანი არის შეყვარებულები. მეექვსე არკანია. Ეხლა მე მაინტერესებს. Კი, როგორ არა, ცალკე ეს არკანი ამოდის როგორც შეყვარებული, ხო? Და შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა ეს. Ეხლა მე მაინტერესებს მეორე არკანი, რომელიც გაშიფრავს ეხლა ამ სიტუაციას. მეორე არკანი. Ეს არის ტრავმირებული სიყვარული. Მინდა გითხრათ, რომ ეს არის დაზიანებული გრძნობა უკვე, ტრავმირებული. Ეს არის სიტუაცია, როცა ბევრი ძალისხმევა საჭირო და ბევრი აქტივობა, რომ რაღაცნაირად გაცოცხლდეს, რეაბილიტაცია მოხდეს, თუმცა არის შესაძლებელი. Როცა არის სურვილი, იქ უკვე შესაძლებლობაც არის, ხო? Ამ ადამიანის ნახეთ როგორ ის ჩანს კიდევ. Აი რაღაცნაირად ძალიან ტრავმირებულია ეს ადამიანი ემოციურად. Მაგრამ სურვილი არის დიდი. Სურვილი რაღაცა მომენტებში აქვს სურვილი რომ თითქოს მობეზრდა ეს მარტობა, თითქოს აღარ შეუძლიაა მარტო ყოფნაში, აღარ შეუძლია ამის სული ამოუვიდეს ამ მარტო ყოფნაში, მაგრამ ჩანს კვერთხების დედოფალი და კვერთხების ტუზი. სურვილის ასრულება ჩანს. სურვილის ასრულება ჩანს აქ. შვიდიანის კვერთხები. მოკლედ, რაღაცა ძალისხმევა საჭირო, აქტივობა საჭირო და თქვენი აი დაბრუნება ამ პიროვნების დაბრუნება არის შესაძლებელი. ეს უნდა მოხდეს ძალიან დიპლომატიურად, ძალიან ფრთხილად, შეპარვით და მინდა გითხრათ, რომ აი რაღაცნაირად ეხა თქვენ უფრო კარგად იცნობთ მის ხასიათს, ხვასია. Და რაღაც უნდა შეურჩიოთ მომენტი. Შეიძლება ამინდიც კი მოქმედებდეს ამ პიროვნებაზე, იმდენად ემოციური პიროვნებაა. შეურჩიოთ მომენტი, როცა დასვენებული იქნება და საერთოდ საღამოს საათებში ჯობს გასაუბრება თუ აი რაღაცა ნაბიჯის გადადგმა საღამოს საათებში, იმიტომ რომ ამ დროს უკვე მთელი დღის მერე ადამიანი არის მოდუნებული. შეიძლება ტელევიზორთან იჯდეს ან წამოწოლილი იყოს რაღაცა. საღამოს საათებში, როცა ადამიანი უკვე ემზადება ძილისთვის, აი ამ დროს არის ყველაზე კარგი პერიოდი დიალოგისთვის. ხო, აბა ნახოთ შემდეგ, რამდენად წამოვა დიალოგზე. Ეს პიროვნება, კი ბატონო. წამოვა კი არა და აიმე. გამოჩენდება როგორც არის ცხენები მორბიან. ოღონდაც თქვენ გადადგით ნაბიჯი. ოღონდაც თქვენ გადადგით ნაბიჯი და თქვენ გამოიჩინეთ ინიციატივა და მისი სურვილიც არის შერიგების. აქ უკვე როგორი სიტუაცია იცი, რომ აი აღარ არის უკვე იმისი დრო, რომ მოდი იმან გადმოდგას ნაბიჯი, მე რატო უნდა გადავდგა ნაბიჯი და იმან გადმოდგას, იმან ის შემირიგდეს, მე რატო ის არის დამნაშავე, მე ხომ არ ვარ დამნაშავე. აღარ არის საჭირო ესეთი ჯიბრი, აღარ არის საჭირო. სიტუაცია, რომელშიც თქვენც მოწყენილი ხართ, ისიც მოწყენილია, ორივე ცალ-ცალკე ხართ მოწყენილები. Da, ამ შემთხვევაში საჭიროა რომ ნაბიჯი გადადგათ რომელიღაცამ, რომელიც დაძლევს თავის პატივმოყვარეობას, ალბათ. ჯობს ასე რომ პატივმოყვარეობა საერთოდ უნდა დამარცხდეს. იმიტომ რომ როცა პატივმოყვარეობა, იქ ყველანაირი ბოროტება ისხავს ფთებს.
პატივმოყვარეობა არის საშინელება, ეგოიზმი, პატივმოყვარეობა. აქედან ჩდება თელი შურისძიება, ანგარიშ სწორება, არ ვიცი, ყველაფერი ცუდი არის პატივმოყვარეობიდან, ეგოიზმიდან. Ასე რომ, შემოგარგებო, უნდა დაფიქრდეთ ამაზე თქვენ. დაფიქრდით. ნაბიჯის გადადგმაზე დაფიქრდით. Თუ თქვენ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება. Ეხლა ვნახოთ ჩვენ 78 კარის დასტას მივხედოთ, შევხედოთ, აბა რა პასუხი ექნება ამასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ამ პიროვნებას, უთქვენოთ ცალკე სადღაც. როგორ ხედავს ამ პიროვნებას ცალკე, უთქვენოთ სხვაგან. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანს რაღაცა სიმძიმე აქვს, გესმით? სიმძიმეს ატარებს რაღაცა გულით და ფიქრობს, რომ დაუბრუნდეს სიტუაციას, მაგრამ ერიდება თუ რაღაცნაირად, აი თავისადგება არ უნდა, ნუ რაღაცა ისეთი სიტუაციაა, გესმით? თუმცა ეს არის მისი, გესმით? მისი სივრცეა ეს, სადაც ის უნდა დაბრუნდეს. ეს არ არის უცხო სივრცე, ეს არის მისი საკუთარი სივრცეა, მისი ენერგეტიკა ტრიალებს. ამიტომ ეს პიროვნება უნდა დაფიქრდეს ამაზე. რა თქმა უნდა, უნდა დაბრუნდეს. რა თქმა უნდა. აბა ვნახოთ შანსი და გამოსავალი. გამოსავალი ამ სიტუაციის. აბა ვნახოთ. გამოსავალი ამ სიტუაციაში ვნახოთ. ეს არის შვიდიანის ხმლები ამოვიდა. კი ბატონო, ენერგიის გარღვევა ჩანს აქ, ენერგიების გარღვა კი არის ნამდვილად. აი კიდევ ენერგიების გარღვა კი. ეს ადამიანი კარგავს ღითი დღე ენერგიას. მინდა გითხრათ, რაც უფრო დრო გადის, უფრო რაღატომღაც მის ჯანმრთელობაზე აისახება მისი ის სტილი, ის ცხოვრების ის სტილი, რა ცხოვრებითაც ცხოვრობს. ვნახოთ მის ცხოვრებაში ვინმე თუ, აბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ. მის ცხოვრებაში ვინმე თუ? არა, არავინ არ არის, მარტოა. მარტო არის. თავის საქმესთან ერთად. მარტო ხელა კაცი. და ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს, როგორ ხედავს სამყაროდან, როგორ ხედავს სამყაროდან, აი იცით რა არის, მე მაგალითად არ ვუსურებდი ამ ადამიანს, რომ სამყარომ გადაუხადოს სამაგიერო. აი ნამდვილად არ ვუსურებდი. ჯერ ერთი საერთოდ ისედაც არ უნდა ვუსურვოთ სხვას, რომ სამაგიერო გადაუხადოს. ეს ჩვენი საქმე არ არის. როგორც სამყარო ჩათვლის საჭიროდ, როგორც ღმერთი ჩათვლის საჭიროდ, ისე იყოს დაე რა. ჩვენ მხოლოდ უნდა ვილოცოთ ამ ადამიანებისთვის. იყოს კარგად. ღმერთმა შეუნდოს. ყველაზე კარგი ლოცვა. ღმერთმა შეუნდოს და უკვე ღმერთმა იცის დანარჩენი, როგორ შეუნდობს და რა იქნება, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა გამთავისუფლდეთ აი ამ რაღაცა ბოღმისგან, შურისძიებისგან და ჩვენ მხოლოდ უნდა ვილოცოთ ამ ადამიანისთვის. ასეთი ადამიანებისთვის, რომლებიც ჩვენი ცხოვრებიდან გადიან და აი ესეთ გულნაკლულებს გვტოვებენ, სევდიანებს გვტოვებენ, ხო? აბა მოდით ნახოთ ახლა, შევეკითხოთ ნათელმხედველი თეოს ტაროს, შევეკითხოთ სამყარო რას უმზადებს ამ ადამიანს, რომელმაც საკუთარი თავი დაისაჯა თქვენგან წასვლით. აბა ვნახოთ, რას უსურებს კი არა და რას უპირებს სამყარო ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ, რას უპირებს სამყარო ამ პიროვნებას. თქვენ რომ ამ ურთიერთობაში გამარჯვებული ჩანხართ, ეს ფაქტია, მაგრამ ეს პიროვნება კი სიმძიმეში ამოდის რაღაცა პრობლემებთან ერთად. ათიანის კვერთხები, სურს რაღაცა, აი აწვება თავით რა, აწვება რაღაცა, რომ გადალახოს, გაწიოს ჭაპანი, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ არ არის რა იმ გზიდან აცდა ეს პიროვნება, აცდა იმ გზიდან, რომელ გზაზედაც უნდა იდგეს, აცდა. თქვენ ჩახართ გამარჯვებული. ვნახოთ აბა თქვენი გამარჯვება ამ პიროვნებაზე. თქვენი გამარჯვება ამ პიროვნებაზე. აქ ჩანს ტელეპათიურად ძლიერი ადამიანი, რომელიც ფლობს მაგიურ რაღაცა ტექნიკებს. ოღონდაც მინდა ვთქვა, რომ უფრო
უფრო ნათელი ენერგიებია, ნათელი ენერგიები და დისტანციურათაც შეუძლია მან თავისი ფიქრებით ზემოქმედება მოახდინოს ადამიანებზე და კონკრეტულად აი ამ პიროვნებაზე. Ამ პიროვნებას, ამ ქალბატონს შეუძლია რომ აი ეს დასუსტებული მისი პარტნიორი, რომელიც არის სხვაგან წასული და ცალკე ცხოვრობს მისგან, ხო? Რომ განკურნოს მისი გონება, გაწმინდოს მისი გონება ამ რაღაცა ნეგატიური აზრებისგან. მისი სული ნათელით, სინათლით აავსოს, შეუძლია სინათლით და სიყვარულით აავსოს. მისი გული შეუძლია დისტანციურად ენერგეტიკული რაღაცა საშუალებებით, ენერგეტიკული რიტუალებით, ასე ვთქვათ, ნათელი ენერგიებით შეუძლია. Და ბოლოს ნახოთ, აბა როგორ ხედავს გამოსავალს კარტი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ პიროვნებაზე, რომელიც წავიდა თქვენგან, დაგტოვათ გუნდატკენი ცრემლებით, დეპრესიულად. Da, როგორ ხედავს არო ამ პიროვნებას, როგორ დაინახა მის გვერდით ვინმე თუა და დავინახეთ ის რომ არავინ არ არის, ეს ადამიანი მარტოა თავის თავთან ჩაკეტილი და ვნახოთ ახლა როგორ ხედავთ მასთან ერთად. როცა იქნება. Როგორ ხედავთ მასთან ერთად. Ამისათვის საჭიროა იმისათვის რომ თქვენ ერთად იყოთ, ამას არ ჭირდება სევდა და დარდი და უკან დახევა. Აქ არის გამოსავალი, ნახეთ, უკან გასაღებია. მოიხედეთ უკან და დაინახავთ ამ გასაღებს. გასაღებს მოარგებთ კარებს, გახსნით კარებს და მორჩა. ხართ იქ, სადაც უნდა იყოთ. ეს თქვენზეა დამოკიდებული. ტყუილა კი არ ვამბობ, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, თქო. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც, სცენარისტებიც, ოპერატორებიც. Არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. Მოკიდეთ გასაღებს ხელი, ну სიმბოლურად ვამბობ გასაღებს, თორე თქვენ უკვე იცით როგორ წინ მოქმედოთ და აქ ჩანს თქვენი გამარჯვება. Ნახეთ, კვერთხების რვიანი, რვიანის კვერთხები, ეს არის დიდი ნათელი სამყაროდან, დიდი სინათლე, დიდი ბრწყინვალე ენერგია, რომელიც მოდის აი ამ შემთხვევაში თქვენთვის. Ეს არის დიდი სიხარული ისეთ დროს, როცა თქვენ არ ცელოდებით, რაღაცა ისეთი გაბრწყინება ხდება რაღაცა. Ამ სიტუაციასთან დაკავშირებით თქვენი სურვილი არის რომ თქვენ იყოთ ისევ ერთად. თქვენ დარდობთ მასზე. ის წავიდა თქვენგან, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ის ბედნიერია თქვენს გარეშე. მას ეგონა რომ იქნებოდა ბედნიერი, მაგრამ ბედნიერი კი არა, საერთოდ უკან მიდის ეს ადამიანი. მას აქვს ჯანმრთელობის პრობლემაც, დასუსტებულია და სულ დღითი დღე შეიძლება კიდევ უფრო გაუმძაფრდეს ეს ჯანმრთელობის პრობლემები. შეიძლება ეს იყოს სამყაროს მიერ რაღაცა ის ბუმერანგიც, როგორც თქვენთან მოიქცა იმის საპასუხოდ. მაგაზე თავს ვერ დავდებ, მაგრამ შესაძლოა ესე იყოს. Და ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს თქვენი გამარჯვება ამ სიტუაციაზე. დროულად იმოქმედეთ თუ გინდათ ამ პიროვნების დაბრუნება, თორე შეიძლება საერთოდ დაკარგოთ, ფიზიკურად დაკარგოთ. იმიტომ რომ ამ ადამიანის ჯანმრთელობა ცოტა არ მომწონს. აბა ვნახოთ ამ ადამიანის ჯანმრთელობა, რომელიც თქვენგან არის წასული. ამ ადამიანის ჯანმრთელობა. სამიანის კვერთხები ჩანს და ისევ სამიანის კვერთხებთან და ისევ სევდასთან ამოვიდა. სევდიანი წარსულთან დაკავშირებით, იყურება სხვა მიმართულებით. Da, აგრეთვე სევდა დაყვება ამ პიროვნებას და სევდა თქვენს კარგად იცით როგორ მუშაობს და როგორ მოქმედებს ადამიანის ემოციებზე. ყველა დაავადება, ყველა თუ არა, აი 80% დაავადებებისა არის სევდაზე, დეპრესიაზე წარმოშობილი და მოკლედ აი ესე. ხო გესმით? სევდა ასნეულებს ადამიანებს, აი მოდით ასე ვთქვათ, სევდა ასნეულებს ადამიანს. Ну да елодებით, კაცო. ამ ადამიანის სიგვილს და დაღუპვას გადადგით ნაბიჯი, გადადგით, ნუ ეჯიბრებით მას, რომ აი ის გადმოდგავს ნაბიჯებს და ის შემირიგდეს დაე და მერატო და ასე და ისე. გადადგით ნაბიჯები, იაქტიურეთ თბილად, კარგად, სიყვარულით, ქალურად, დიპლომატიურად, ქალურ დიპლომატიურად. აი ესე. თან ამავე დროს მოიხმარეთ თქვენი აი ეს ენერგეტიკული უნივერსალური ენერგიების ტექნიკა, რომელსაც ეწოდება რეიკი, უნივერსალური ენერგიები, აღმოსავლურ
ezoterikaში რეიკი ცნობილია როგორც უნივერსალური ენერგიები და ქრისტიანულ სამყაროში კი ამას ეძახით ღვთის მადლს, რომელიც არის ჩვენშივე და ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ენერგიებით ვიმუშაოთ ადამიანებზე დისტანციურად. Კარგი, შემოგარგებ, ეს თემა ცოტა სხვაგან წაგვიყვანს ახლა და ცოტა სხვა დროს დავუთმობ ამას სხვა ვიდეოს. Da, moglet, ai ase imokmedet. Ak chans esegi. Ai moglet, ai es. Eset sakmarisia imisatvis, rom tven dartsmundet, rom ai am sherigebis momentshi tven gelodebat, ai am gzaze ra, ai am gzaze tven gelodebat, ai esetzi tsarmateba. Tveni mondomeba, tveni survili, rom iqot ertat, gamoigeb shedeks. Rvianis kvertxebi chans. Vet ase. Gamoxadet tkveni madlirba, vizidats rezonirda ekhla es im video. Titoli tkveni laiki, titoli tkveni moçoneba, romelsats dasvalt videos kvemot, unishnovovanese pirvelshi tkventvis. Chemtvis rogoz samotivatsiot. Tarostvis da taros arxis tsarmateba gamitarebistvis. Ra cheheba personalurat aros gardis garsis surlatatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599 577 343. Vimeureb 599 577 343. Damiregit, damimesijet, davtkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shegitqvezve tkvenive chartulobit. WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi shegizlet momtserot. Damirekot, davtkvat dro saati da gavshalot. Video zari sashualebit. Online-shi, pirdapir online-shi. Minda gisurot jamtheloba bednireba kargat qopna da ghtis shetsevna da ghtis madli konodet chemukargebo aiam tsutis sopelshi. Momoval shekhvedramde.